გამარჯობა, ჩემი გულმაყურებლებო, დღეს თქვენთან არის დემეტრე 777 პრო და დღეს გადავიღებ ვიდეო სადაც არა ფან რეის 3D-ზე. და ესეთი არა ეს თამაში. არ ვიცი, იცით თუ არა, მაგრამ დღეს ამაზე წავიდა. არა. ის გაიჭედა იქ. ფუშენი. არა. ოო. არა. ოო. მაგრამ ეოცი და ცეთ გადმოხტი. ის გამოიმარჯვენა ხედა მაგარ ციკვა. ექს ჰემ ვა რა გაიჩიტა ნახეთ. ო აი ესე. და გავიმარჯო, პირველზე გავედი, მოწყედა. Yes. დიახეს არის. ოპა. არა. და ისევ პირველზე გავედი. ორცხითავთ. ბონუს ლეველია ეს. ანუ ეს სამივე მე ვარ და ეს ქულები უნდა ავიღო. ნუ უკვე ერთი დავიკარგა. არა. კიდევ და ცოტა ბჟენა. აი როგორც ესე. შენი. ესე მეგობრებო, მე გავედი პირველ ადგილზე. ისევ და ისევ. ნუ არ ლურჯი რა არ იცოდე. ფუშენი. ესეთეზე კიდევ პირველ ადგილზე გავედი მეგობრებო. კიდევ პირველ ადგილზე, ის მიხედავთ რომ თავიდან იმან გავიშვი. ზარია.
როგორც ვიტყოდ, ის ეთია. უუ, სათაუცდი. Пуши. Как ты сын и думаешь, ребен? Როგორ ცხედა და ისე შენი შენი ისე მოდივარ ისე არა Ну, мы его сделаем, а мы кем-то добавить, да, мама вообще ходила.